მოგესალმებით ეთერშია დასოტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ საქართველოში ვიზიტად მყოფ EUTHO-ს მოქმედ თავმჯდომარე ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ელინა ვალტონენთან დაგეგმილი შეხვედრა გააუქმა. კანონსაწინააღმდეგო მიტინგში მონაწილეობისა და ცრუ განცხადებების გაკეთების გამო პრემიერ-მინისტრმა ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან დაგეგმილი შეხვედრა გააუქმა. ნათქვამია საქართველოს მთავრობის განცხადებაში. შეგახსენებთ, პარლამენტთან გამართულ აქციაზე EUTHO-ს მოქმედი თავმჯდომარე ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ელინა ვალტონენი მივიდა და პროტესტის მონაწილეებს გაესაუბრა. როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ EUTHO-ს თავმჯდომარეს მათი პროტესტის შინაარსზე და გეგმებზე ესაუბრნენ. 15 ოქტომბერს პარლამენტი პირველი მოსმენით დაჩქარებული წესით განიხილავს საკანონმდებლო პაკეტს, რომლის ამოქმედების შედეგად კონკრეტულ პირებს პარტიული საქმიანობა, პოლიტიკური თანამდებობის დაკავების უფლება და პასიური საარჩევნო უფლება აეკრძალებათ. ქართული ოცნების ინიციატივით ცვლილებების საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ ორგანულ კანონში, მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ორგანულ კანონში, საარჩევნო კოდექსსა და სისხლის სამართლის კოდექსში ხორციელდება. აღნიშნულ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს იურიდიულ საკითხთა კომიტეტი განიხილავს. გარდა ამისა, მოქმედმა პარტიებმა პოლიტიკურ საქმიანობას ჩამოშორებული პირები მათ რიგებში არ უნდა გააწევრიანონ და პარტიულ სიებში არ უნდა წარადგინონ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი რეგისტრაციის გაუქმების საკითხიც დადგება. იმ შემთხვევაში, თუ პოლიტიკური პარტიები მათ რიგებში ისეთ პირს მიიღებენ, რომელსაც პარტიის წევრობა აკრძალული აქვს, ეს პარტიის სისხლის სამართლებრივი წესით დაჯარიმებას გამოიწვევს. ორდღიან კონფერენციას ბრიუსელში მექნება მოხსენება ჩვენს რეგიონზე. ამის შესახებ სოციალურ ქსელში ძლიერი საქართველოს ლელოს ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილი წერს და თავდაცვის საკითხებში ევროკომისარ ანდრიუს კუბილიუსთან ერთად გადაღებულ ფოტოს აქვეყნებს. სამადაშვილის განცხადებით მოხსენებით გამოვა ანდრიუს კუბილიუსი, რომელსაც ისტორიული მისია აქვს ევროკავშირის უსაფრთხოების თავდაცვის ახალი პოლიტიკის განსაზღვრაში. ევროკავშირის უსაფრთხოების ახალი არქიტექტურა და მომავალი. ვიწყებთ ორდღიან კონფერენციას ბრიუსელში მექნება მოხსენება ჩვენს რეგიონზე. მოვუსმენთ ევროკომისარ კუბილიუსს, რომელსაც ისტორიული მისია აქვს ევროკავშირის უსაფრთხოების და თავდაცვის ახალი პოლიტიკის განსაზღვრაში, წერს სალომე სამადაშვილი. როდესაც ქვეყანაში პროცესების შეფასება ხდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესები შეფასდეს ობიექტურად. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მაკა ბოჭორიშვილმა EUTHO-ს მოქმედ თავმჯდომარესთან, ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ელინა ვალტონენისთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ბოჭორიშვილის თქმით, როდესაც საუბარია დემოკრატიული ინსტიტუტების სიძლიერის აუცილებლობაზე, ყურადღების მიღმა არ უნდა დარჩეს შეტევები, რაც ხორციელდება დემოკრატიული ინსტიტუტების ფუნქციონირებაზე, როგორიც არის პარლამენტი და პრეზიდენტის ინსტიტუტი. ამ პატივისცემის კონტექსტში ასევე მკაფიოდ ჩამოყალიბებული პოზიცია უნდა გვქონდეს იმასთან დაკავშირებით, რომ დემოკრატიული სახელმწიფოსთვის არ არის ნორმალური დემოკრატიულ ინსტიტუტებზე შეტევაზე თვალის დახუჭვა. კანონის უზენაესობა დემოკრატიულ სახელმწიფოში არის ყველასთვის თანაბარი და ერთნაირი, არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის სუბიექტი, განაცხადა მაკა ბოჭორიშვილმა. ქალბატონო ელინა, თქვენ შეურაცხყოფა მიაყენეთ ქართულ საზოგადოებას, ქართულ სახელმწიფოს, ამიტომ ახლა ელაპარაკეთ რადიკალებს, უსამშობლოებს და ამით დაასრულეთ თქვენი ვიზიტი. შერწყმენილი ხართ და ჩვენ თქვენთან არ გვსურს უკვე არანაირი ურთიერთობა. ამის შესახებ პარლამენტის დიასპორის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ზარქუამ განაცხადა, რითაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის მიერ EUTHO-ს მოქმედ თავმჯდომარეს, ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ელინა ვალტონენთან დაგეგმილი შეხვედრის გაუქმებას გამოეხმაურა. მისივე თქმით, ვალტონენმა თავი შეირწყვინა და ის მანდატი დაარღვია, რითაც საქართველოში ჩამოვიდა. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ საქართველოში ვიზიტად მყოფ EUTHO-ს მოქმედ თავმჯდომარე ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ელინა ვალტონენთან დაგეგმილი შეხვედრა გააუქმა. ფინანსურ ეკონომიკურ დანაშაულზე გასამართლებულ პირებთან დაკავშირებით მომზადებულ ახალ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა პირველი მოსმენით დაჩქარებული წესით მხარი დაუჭირა. როგორც კომიტეტის თავმჯდომარის პირველმა მოადგილე თორნიკე ჭეიშვილმა განაცხადა, ცვლილებების თანახმად მსჯავრდებულ საქართველოდან გასვლა აეკრძალება არა სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენის საფუძველზე, არამედ იმპერატიულად, თუკი ამისთვის სამი წინაპირობა იარსებებს. მეორე პირობის თანახმად მსჯავრდებული უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე ან მოქალაქეობის არ მქონე პირი. ერთი აუცილებელი წინაპირობა არის ის, რომ დაზარალებული კომპენსაციის გადახდის უზრუნველსაყოფად წერილობით არ უნდა აცხადებდეს უარს მსჯავრდებულისთვის საქართველოდან გასვლის აკრძალვაზე, განაცხადა თორნიკე ჭეიშვილმა. ქვეყნიდან გასვლის აკრძალვის აღსრულების უზრუნველსაყოფად აღსრულების ეროვნული ბიუროს ააღსრულებლო წარმოების დაწყების შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს აცნობებს. შესაბამისი ცნობა ასევე დანაშაულის პრევენციის არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულებისა და პრობაციის ეროვნულ სააგენტოში გაიგზავნება, რომელიც თავის მხრივ შესაბამისი ელექტრონული ზედამხედველობის მექანიზმის გამოყენებით საქართველოდან გასვლის აკრძალვის შესრულებას უზრუნველყოფს.
EUTOS მოქმედი თავმჯდომარე ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ელინა ვალტონენი საოკუპაციო ხაზთან იმყოფებოდა. ვნახე ევროკავშირის მონიტორინგის მისიის შესანიშნავი მუშაობა ადგილზე სტაბილურობის შენარჩუნების კუთხით ადგილობრივი თემების საკეთილდღეოდ. EUTO და ჩვენი სპეციალური წარმომადგენელი კრისტოფ სპეტი მისიასთან ერთად მუშაობენ ამ მნიშვნელოვანი ძალისხმევის მხარდასაჭერად. წერს ელინა ვალტონენი X-ზე. ფინეთი როგორც EUTOS თავმჯდომარე ქვეყანა მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში როგორც ეს გათვალისწინებულია ჰელსინკის პრინციპებში. მოვუწოდებთ რუსეთს შეასრულოს 2008 წლის შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებები და დაუბრუნდეს კონფლიქტამდე პოზიციებს, წერს ელინა ვალტონენი. 2025 წლის 4 ოქტომბერს არჩეული საკრებულოებისთვის ფრაქციების შექმნა მარტივდება და ფრაქციების შექმნის ახალი შესაძლებლობა ჩნდება. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის გათვალისწინებით ერთი პოლიტიკური პარტიის წარდგენით არჩეულ საკრებულოს წევრებს უფლება არა აქვთ ერთზე მეტი ფრაქცია შექმნან. ქართული ოცნების ინიციატივით კი კოდექს დროებითი ნორმა ემატება, რომლის ამოქმედების შედეგად 2029 წლის არჩევნებში არჩეული საკრებულოს უფლება მოსილების ცნობამდე ფრაქციის შექმნის შესაძლებლობა ჩნდება როგორც საკრებულოს წევრობის უპარტიო კანდიდატისთვის, ასევე იმ კანდიდატისთვის, რომელიც შესაბამისი პოლიტიკური პარტიის წევრობას დატოვებს და სხვა პარტიაში გაწევრიანდება. თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა ნაძალადების რაიონში სანზონის დასახლებაში 26 და 27 კორპუსების მიმდებარედ არსებული სკვერის რეაბილიტაცია დაასრულა. როგორც დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე აღნიშნა, სარეაბილიტაციო სამუშაოები 12000 კვადრატულ მეტრ ფართობზე განხორციელდა. ამასთანავე სკვერში ჩატარდა გამწვანების სამუშაოებიც. ტერიტორიაზე შევიდა ნოყიარი მიწის ნაზავი, მოეწყო სარწყავი სისტემა. 9525 კვადრატულ მეტრ ფართობზე დაითესა ბალახი და დაირგო სხვადასხვა სახეობის ხემცენარე. სოფლიოს ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის მეოთხე ტურში საქართველოს ნაკრები გასვლაზე თურქეთთან ანგარიშით 1-4 დამარცხდა. თურქების შეხვედრის პირველ ნახევარში იილდიზმა დააწინაურა. საჯმა თავიდან თამაშგარე დააფიქსირა, მაგრამ ვიდეო არბიტრმა გოლი ჩათვალა. შეხვედრის 22 წუთზე კიდევ ერთი გოლი დემირალმა გაიტანა. მესამე გოლი საქართველოს კარში 35 წუთზე აკგუნმა გაიტანა, ხოლო 52 წუთზე დემირალმა დუბლი შეასრულა. საქართველოს ნაკრებიდან გოლი 64 წუთზე თურქეთის ნაკრების კარში გიორგი ქოჩორაშვილმა გაიტანა. საქართველოს ნაკრები ჯგუფში 3 ქულით მესამე ადგილზეა. მუნდიალზე გასვლის შანსი ფაქტობრივად აღარ აქვს და 2 მატჩი დარჩა ჩასატარებელი. 15 ნოემბერს სახლში ესპანეთთან და 18 ნოემბერს გასვლაზე ბულგარეთთან. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. რუსეთის ვიცე-პრემიერი ალექსანდრ ნოვაკი უარყოფს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ბენზინის დეფიციტი მიანიშნებს, რომ რუსეთის ეკონომიკა კოლაფსს უახლოვდება. ნოვაკის მტკიცებით, რუსეთში ბენზინის შიდა ბაზარზე სტაბილური მიწოდებაა. ჩვენ გვაქვს შიდა ბაზრის სტაბილური მიწოდება, ამ მხრივ პრობლემებს ვერ ვხედავთ. ბალანსი წარმოებასა და მოხმარებას შორის შენარჩუნებულია და ჩვენი მთავრობისა და შესაბამისი სამინისტროების მხრიდან ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ეს ასე დარჩეს, აღნიშნა რუსეთის ვიცე-პრემიერმა. ცნობისთვის, აშშ-ის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადებით ბენზინის დეფიციტმა აჩვენა, რომ რუსეთის ეკონომიკა კოლაფსის პირასაა. ევროკავშირი და ნატო დრონების წარმოების სფეროში თანამშრომლობენ. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა მარკ რუტემ ბრიუსელში ნატოს თავდაცვის მინისტრების შეხვედრის დაწყებამდე გამოაცხადა. შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ევროკავშირი და ნატო ძალიან კარგად თანამშრომლობენ. ვმუშაობთ, რომ ამ ორი ორგანიზაციის სიძლიერე ერთად გამოვიყენოთ. ნატოს ხისტი ძალა გააჩნია, რაც შესაძლებლობები და სამხედრო სიძლიერეა, ხოლო ევროკავშირს უზარმაზარი რბილი ძალა აქვს და უზრუნველყოფს ფინანსურ შესაძლებლობებსა და ევროკავშირის ქვეყნებს შორის შეთანხმებას. ამ კომბინაციას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რადგან რუსები ამის დაყოფას ცდილობენ, თუმცა წარმატებას ვერ აღწევენ, განაცხადა მარკ რუტემ. ვიმედოვნებთ, რომ ნატოს ქვეყნები უკრაინისთვის გადასაცემად ამერიკის შეერთებული შტატებისგან უფრო მეტ იარაღს შეიძენენ. ამის შესახებ აშშ-ის თავდაცვის მდივანმა პიტ ჰექსეტმა ბრიუსელში ნატოს თავდაცვის მინისტრების შეხვედრის დაწყებამდე განაცხადა, ჩვენი მოლოდინია, რომ დამატებით წვლილს კიდევ უფრო მეტი ქვეყანა შეიტანს, კიდევ უფრო მეტს შეიძენს, რათა უკრაინა უზრუნველყოფილი იყოს ყველაფრით, რაც ამ კონფლიქტის მშვიდობიანი გზით დასრულებისთვის საჭიროა, განაცხადა ჰექსეტმა. თუ ნატოს საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება, ჩვენ ვიმოქმედებთ. ამ შესახებ გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის მინისტრმა ჯონ ჰილიმ ბრიუსელში ნატოს თავდაცვის მინისტრების შეხვედრის დაწყებამდე განაცხადა. დღეს დიდი ბრიტანეთი და ნატოს ქვეყნები ვიკრიბებით, რათა რუსეთის აგრესიაზე ჩვენი პასუხი გავაძლიეროთ. ნატოს ტერიტორიაზე პუტინის შეჭრა საშიში და სრულიად მიუღებელია, განაცხადა ჰილიმ. მისი თქმით, რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ნატოს მოქმედებას აკვირდება. პუტინის ესკალაციას ჩვენი ძლიერებით უნდა ვუპასუხოთ. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენი გაძლიერების საკითხს განვიხილავთ, აღნიშნა გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის მინისტრმა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.